მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ეროვნულმა ცენტრმა საგრანტო კონკურსში გამარჯვებულ ორგანიზაციებთან ხელშეკრულებები გააფორმა. პროექტებს სამოქალაქო განვითარების ინსტიტუტი, სამოქალაქო განათლების პედაგოგთა ფორუმი და საქართველოს დებატების და განათლების ინსტიტუტი განახორციელებენ. მიზანი მასწავლებელთა პროფესიული განვითარების ხელშეწყობა და მრავალფეროვანი ინოვაციური მიდგომების ახალისება. საგრანტო კონკურსზე პროექტები ორი მიმართულებით შეირჩა და ისინი 21 აგვისტოდან 11 დეკემბრამდე პერიოდში განხორციელდება. ფელი მოვაწერეთ კონტრაქტებს საზოგადოებრივი ორგანიზაციებთან, რომლებმაც გაიარეს საკმაოდ მკაცრი კონკურსი, შესარჩევი კონკურსი, ისინი შეიჭნენ პროფესიული პროგრამების განხორციელებისთვის, შეთავაზებენ პედაგოგებს სხვადასხვა მიმართულებით და სხვადასხვა თემაზე პროფესიული განვითარების კურსებს. ჩვენი ორგანიზაცია მრავალი წელია უკვე მუშაობს განათლების მიმართულებით და ძალიან მოხარულები ვართ, რომ სახელმწიფოს მხრიდან იქმნება ნაბიჯები სერვისების და ცენტრალიზაციის მიმართულებით. ჩვენ ძირითადად მუშაობთ ხოლმე საერთაშორისო დონორების ფინანსური მხარდაჭერით, ახლა მოხდა ასეთ შემთხვევა, რომ ვიმუშაოთ სახელმწიფო მხარდაჭერით და ეს პროექტიდან ნელი პასუხისგებლობა არის სახელმწიფო ბიუჯეტიდან მიღებული თანხების მუშაობა.